გამართმადიდებელი ეკლესია აღდგომის მომდევნო კვირას კვირაცხოვლობას იგივე თომას კვირას აღნიშნავს. აღდგომიდან მერვე დღეს უფალი იესო ქრისტე მეორედ გამოეცხადა მოწაფეებს ამჯერად უკვე თომასთან დასწრებით და უთხრა მას. მისულიყო მასთან და ხელით შეხებოდა მის ჭრილობებს, თომა მუხლებზე დაეცა. თაყვანისა მაცხოვარს და სთქვა: „უფალო ჩემო და ღმერთო ჩემო.“ იგი პირველი იყო მოწაფეთა შორის, რომელმაც პირველმა აღიარა იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნება. „შენი ხილე და ირწმუნე თომა,“ უთხრა უფალმა, „ნეტარი ქნებიან ისინი, ვისაც არ უხილავს და იწამა.“ გილოცავთ კვირაცხოვლობას და გთავაზობთ სიუჟეტს თომას კვირის შესახებ. Avlemo ciculi ambops, ama ua ce-n irțmena tu ar virțmunept Criste sahtgomas. Da mai înț ras nișnav sitwebi, Criste ahstga. Ras nișnav sigi ahla, amjama, roca ucandar ce ahtgomis vrțin valet gresas tauli. Roca hvali dan oelani ubrundebit ceul, realur, oveltriur opas. Țin teli vrțin valet șuideuli guideus. Șuideuli romelic beurit gamoirceват lis hvak viratagat. Am შვიდეულში ტაძრებში ყველგან ღია აღსავლის კარი, ნიშნად იმისა, რომ ჩვენთვის, ადამიანთათვის გახსნილია ცის სასუფეველი. აღდგომის დღესასწაული არის არა მარტო თითოეული ქრისტიანის ყველაზე დიდი სასიხარულო დღე არის, არამედ მათთვისაც, ვინც ჯერ არ არის ქრისტიანი და საერთოდ კაცობრიობისთვის ეს არის მარადიული დღესასწაული, რომელმაც კაცობრიული სიმძიმე ცოდვის შედეგები გამოასწორა, თვითონ მიიღო ცოდვილი ბუნება ადამიანის და ჯვარცმით ის გამოისხიდა და განაღმრთო და ამით აღიყვანა ის ცათასასუფეველში. აღდგომა ამ მხრივ მეტად მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს თანამონაწილეობა ამ უდიდეს დღესასწაულში არის ქრისტესთან თანააღდგომა, მარადიულ სამყოფელში შესვლა, მაშინ როცა ქრისტეს გარეშე ეს შეუძლებელია. შაბათამდე ყველა დღეს ლიტურგიის შემდეგ იმართება ლიტანიობა. ბრწყინვალე შვიდეულში ცხადდება მსგებსი და ამ კვირის ოთხ შაბათსა და პარასკევს ადამიანები აღარ მარხულობენ. ასე იქცევა მთელი კვირა თითქოს ერთ მთლიან საზეიმო დღედ. ქრისტეს აღდგომიდან მთელი 40 დღის განმავლობაში ქრისტიანები ერთმანეთს ესალმებიან სიტყვებით: „ქრისტე აღსდგა.“ და ასე მოდის 2000 წლის წინ მომხდარი აღდგომიდან მოყოლებული. ქრისტემ საფლავში სამდღიანი ყოფნის შემდეგ თავისი აღდგომით დაასრულა სიკვდილის მეუფება, რომელიც ადამიანზე ადამიდან მოყოლებული ქრისტეს აღდგომამდე ბატონობდა. ქრისტემ გოლგოთაზე ჯვარცმისას გამოისყიდა ჩვენი წინაპრების ცოდვები, ხოლო აღდგომით უკვე გააუქმა ამ ცოდვებისათვის ადამიანთათვის დადებული მსჯავრი. ქრისტემ თავისი აღდგომით განგვიცხადა იმ საყოველთაო აღდგომაზე, რომელიც კაცობრიობას მომავალში ელისდა, როცა ადამიანთა სულები სამუდამოდ შეუერთდებიან თავიანთ სხეულებს უკვე ფერნაცვალნი, უკვე განსულიერებულნი, უკვე უკვდავნი. აღდგომას აუცილებლად წინ უნდა სდევდეს ჯვარცმა. ეს არ არის უბრალოდ სასიხარულო ფაქტი მომხდარი ერთ მშვენიერ დღეს, არამედ ეს არის დიდი ხანგრძლივი ცხოვრების მანძილზე მიტანილი გოლგოთის მთაზე ის ტვირთი, რომელიც კაცობრიობამ დააგროვა მთელი ცხოვრების განმავლობაში, ესევე ყოველი ადამიანი აგროვებს თავის ცხოვრების განმავლობაში და ის, ვინც თანაჯვარს ერწმევა ქრისტეს, ის მასთან ერთად აღდგება მარადიულ სამყოფელში. ყველა რწმუნება, რასაც ადამიანის გონება ამტკიცებს ჩვენი სულების უკვდავების შესახებ, არაფერია ქრისტეს აღდგომასთან შედარებით. ამ აღდგომით მოგვეცა არამხოლოდ იმედი, არამედ რწმენა ჩვენი მომავალი მკვდრეთით აღდგომისა. ქრისტეს ჯვარცმისას სიკვდილი შევიდა ღმრთაებაში და მოინდომა მისი დათრგუნვა, მაგრამ დაგებული ხაფანგივით მასშივე განქარდა. მას შემდეგ ყველა ამ ქვეყნიური დღესასწაული გაფერმკრთალდა ამ დღესთან შედარებით. ამიტომაცაა ქრისტეს აღდგომა დღესასწაულთა დღესასწაული და ზეიმთა ზეიმი. ამიტომაც სწორედ მას და მხოლოდ მას ეწოდება ბრწყინვალე დღესასწაული. და ეს უმთავრესი ქრისტიანული დღესასწაული დადგინდა ჯერ კიდევ მოციქულთა დროიდან. თუმცა იგი მაშინ მხოლოდ იესო ქრისტეს გარდაცვალებას ეძღვნებოდა. ეს დღე თავდაპირველად მთელ აღმოსავლეთში ნისანისთვის მე-14 დღეს აღინიშნებოდა. დღეს, როცა ებრაელებმა ეგვიპტიდან გამოსვლამდე ღვთის უწყებისაებრ მოამზადეს საპასეკო კრავი, რომელსაც შემდეგ, როგორც იოანე ღვთისმეტყველი და წმინდა მამები გადმოგვცემენ, მოჰყვა იესო ქრისტეს ჯვარცმა. მამათა სწავლებით ებრაელთა საპასეკო კრავი ქრისტეს წინასახია და ამიტომაც მოიხსენიებს წმინდა წერილი ქრისტეს ასე: „ღვთის
ღვთის კრავად, საპასეკო კრავად, პასკად. Am დღეს იმპერატორები პატიმრებს, მდიდრები კი მონებს ათავისუფლებდნენ. Ხატაკებისათვის ხელისუფლება სხვა კერძო პირებთან ერთად გასცემდა მოწყალებას. Შეხვედრისას ადამიანები ამ დღეს ერთმანეთს უწვდიდნენ წითლად შეღებილ კვერცხს სიტყვებით. ქრისტე აღსდგა. Am ტრადიციას კი საფუძველი დაუდო მარიამ მაგდალინელმა, რომელმაც იმპერატორ ტიბერიუს სწორედ კვერცხი გაუწოდა და აცნობა ქრისტეს აღდგომა სიტყვებით. Ქრისტე აღსდგა. Imperatorii გააკვირვა ამან და არც დაუფარავს თავისი გაკვირვება. Განა შეიძლება მკვდრის აღდგომა. Ეს ხომ ისევე შეუძლებელია, როგორც ის, რომ ახლა ეს კვერცხი გაწითლდეს. Და როგორც გადმოცემა გვიამბობს, მის და კიდევ უფრო გასაოცრად კვერცხმა მის თვალწინ იწყო თურმე გაწითლება. Იმ დღიდან კვერცხი იქცა იმ საფლავის სიმბოლოდ, რომელიც თავის თავში მოიცავს სიცოცხლეს. Ხოლო წითელი ფერი იესო ქრისტეს მიერ ჩვენი ცოდვებისთვის სიკვდილად გამოსასყიდად დაღვრილი სისხლის სიმბოლოა. Წყინვალე შვიდეულში ხდება არტოსის კურთხევა და მისი ნაწილების დარიგება მორწმუნეთათვის. Ეს ნაწილები სასოებით მიაქვთ ქრისტიანებს შინ და მთელი წლის მანძილზე იზოგავენ. Მორწმუნენი სახლებში ცაცხობენ პასკას, ამ ერთგვარ საოჯახო არტოს და შეღებილ კვერცხებთან ერთად მიაქვთ ტაძარში საკურთხებლად. Ბევრს ჯერ კიდევ ვერ განმტკიცებულს ქრისტეს რწმენაში, ამ დღესასწაულის ჩავლის შემდეგ ისევ ეჭვები იპყრობს. Irgulii varaperi șețulila. Qelaperi isevisia, rogorc manamde iqo. Sul mcireodenitats ki ar shexebia am dgesas tsavulis madli araperis. Mash ragashi mdgomareobs sitqobis. Khriste axtgas tsalmosileba. Zamishtolovani aghdgomis dgesasaulis შემდეგ განახლებული კვირა, რომელსაც ქვია ანტიფასხა. Ანუ ქართულად ეს არის კვირაცხოვლობა. Ეს უმნიშვნელოვანი დღეა, ვინაიდან აქ არის ხსენება თომა მოციქულისა, თომა, რომელიც ასე ვთქვათ, ურწმუნო იყო და სანამ თავისი თვალით არ იხილა მკვეთრთან მდგარი უფალი, მანამდე არ ჯეროდა. Და საერთოდ ამ კვირას რაღაც რწმენის დღესასწაულათაც მიიჩნევენ, თუმცა აქ არ არის უბრალოდ ურწმუნო და ურწმუნო ადამიანის შემდეგ სარწმუნოებაში მოყვანის მოქმედება, არამედ თომას თუ ჩაუფიქრდებით აი ამ მნიშვნელობას თომას მოციქულის სიტყვებისას, ნახავთ, რომ თომას უნდოდა არა უბრალოდ დაჯერება იმისი, რაც მანამდე მოხდა და მოციქულებმა მას მოუყვეს, არამედ პირადი მონაწილეობა აი ამ აღდგომის საქმეში, რომ მას უნდოდა რა თვითონ ეხილა თავისი ხელით შეეგრძნო. Ეს მნიშვნელოვანი რამ არის ყველა ადამიანისთვის, ვინაიდან აღდგომა მოხდა, ეს არის რეალობა, ეს არის ახალი რეალობა და ყოველმა ადამიანმა, ისევე როგორც თომამ, უნდა მიიღოს მასში მონაწილეობა, თავისი ხელით და თავისი ცხოვრებით, ცხოვრებაში უნდა გაატაროს ის, რაც მოხდა ერთხელ უკვე მაცხოვრის იერუსალიმში, მაცხოვრის აღდგომით. Ასე რომ თითოეულმა თითოეული მორწმუნესთვის მნიშვნელოვანია ეს დღე იმით, რომ ის თანამონაწილეობს ქრისტეს აღდგომაში. Სწორედ ჩვენ მორწმუნეებს გვეკითხება პასუხისმგებლობა სხვებში რწმენის გაღვივებისა და გავრცელებისა. განა ართულიდნენ უძველესი ქრისტიანები თავიანთ რწმენას რელიგიად კი არა, კეთილ უწყებად, სახარებად და თავიანთ დანიშნულებად სწორედ ამ კეთილი უწყების ხარება და გავრცელება მიაჩნდათ. ამიტომაც ქადაგებდნენ ერდოებიდან იმას, რაც თავად სმენოდათ. აღდგომის დღეს იკითხება იოანე ოქროპირის ქადაგება, ეს ლიტურგიის შუაშია, წირვის დასაწყისი, ცისკის დასასრულსა და წირვის დასაწყისი, სადაც ბრწყინვალე სიტყვებს ამბობს იოანე ოქროპირი და ეს ქადაგება მნიშვნელოვანია, ჩართულია სწორედ ამ უმნიშვნელოვანეს დღეს თავისი ამ სიდიადით. ეს ფაქტიურად არის ყველაზე მოკლედ გამოთქმული აღდგომის, მაცხოვრის აღდგომის შინაარსი. Და ამ დროს, ამ ყველაზე მნიშვნელოვან და დიდ დღესასწაულო დროს არის აღსავლის კარი ღია, ვინაიდან აღსავლის კარი ცათასასუფევლის კარის სიმბოლოა და სახეა. ეს კარი ღია რჩება მთელი კვირის განმავლობაში, აი კვირაცხოვლობამდე, და ამით განასახიერებს ეკლესია მაცხოვრის მკვეთრით აღდგომის უდიდეს მნიშვნელობას, რომ დაიმსხვრა ჯოჯოხეთის კარი და ვეღარ
აკავებს ის ადამიანთა სულებს და ღია სამოთხის კარი იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ქრისტე უმნიშვნელოვანესი იყო თავის ცხოვრებაში. აღდგომის დღესასწაულზე მიღებული სიხარული მთელი წლის მანძილზე მიგვიყვება და კვლავ გვავსებს რწმენით, რომ ქრისტე აღსდგა და მასთან ერთად ჩვენც აღსდგებით.